კახეთში ეპიდვითარება ყოველდღიურად რთულდება ჩვენი ინფორმაციით. მხოლოდ გურჯაანის მუნიციპალიტეტში დღეს 10-მდე ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. კორონავირუსი დაუდასტურდა ქალაქ გურჯაანის პირველი სკოლის მოსწავლეების მშობელს, ასევე კაჭრეთის პროფესიული კოლეჯ აისის მზარეულის თანაშემწეს. ეპიდემიოლოგები მოსახლეობას წესების დაცვისკენ კიდევ ერთხელ მოუწოდებენ. რეგიონში ეპიდემიოლოგიურ მდგომარეობას ეთერ თეთრაძე გაგვაცნობს. გურჯაანში კორონავირუსის შემთხვევები ყოველდღიურად მატულობს. ტელეკომპანია გურჯაანის ინფორმაციით მხოლოდ დღეს მუნიციპალიტეტში 10-მდე ახალი COVID ინფიცირებული გამოვლინდა. ოფიციალური მონაცემებით კი კახეთში სულ 24 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. გურჯაანში ერთ-ერთი ინფიცირებული ქალაქ გურჯაანის ნომერ პირველი საჯარო სკოლის მოსწავლეების დედაა. დირექტორის ინფორმაციით ბავშვები მერვე და მე-11 კლასებში სწავლობენ, თუმცა სკოლაში ბოლო 4 დღეა არ გამოცხადებულან. ამის მიუხედავად დღეს მათი თანაკლასელები სკოლაში არ გამოცხადნენ. კლასებში უკვე ჩატარდა სადენზინფექციო სამუშაოები. ვირუსი დაუდასტურდა მშობელს, ბავშვები არიან მერვე და მე-11 კლასის მოსწავლეები. დაახლოებით 4 დღეა დაახლოებით ბავშვები არ გამოცხადებულან სკოლაში. დღეს მერვე და მე-11 კლასის მოსწავლეებიც არ გამოცხადდნენ. დეზინფექცია გავატარეთ, კლასებში გაკეთებულია სრული დეზინფექცია ჩვენ მიერ და ველოდებით რეკომენდაციებს. დაუზუსტებელი ინფორმაციით ვიცით, რომ წეულებაზე იყვნენ. აი სად და როდის ზუსტად არ ვიცი. ვიცი, რომ დღეს უნდა აეღოთ ნიმუშები ბავშვებს ისთვისაც და ალბათ შეგვატყობინებენ შედეგებს. კორონავირუსით ინფიცირების შემთხვევა დაფიქსირდა კაჭრეთის საზოგადოებრივ კოლეჯ აისშიც. COVID-19-ით მზარეულის თანაშემწე დაინფიცირდა. კოლეჯის დირექტორის ინფორმაციით ქალი სამსახურში ბოლო ერთი კვირის განმავლობაში არ დადიოდა. ამის მიუხედავად კვების ობიექტი დაიკეტა, მასთან კონტაქტში მყოფი 5 ადამიანი თვითიზოლაციაშია. კოლეჯი კი მუშაობას ჩვეულ რეჟიმში განაგრძობს. მზარეულის თანაშემწეს დაუდასტურდა, ისე რომ მას ესეთი ძირითადი შეხედები ბევრ საქმესთან დაკავშირებით არ ჰქონია. ბოლო 6-7 დღის განმავლობაში ის არ ყოფილა სამსახურში და იქამდე, ვისთანაც ჰქონდა კონტაქტები, 5 ადამიანს ჩაუტარდა ტესტირება და არიან თვითიზოლაციაში. შესაბამისად ყველა ღონისძიება გატარდა, რაც რეგულაციებით გვევალება, ჩატარდა დეზინფექცია და დაკეტილია კვების ობიექტი. გურჯაანის საზოგადოებრივი ჯანდაცვის სამსახურის ეპიდემიოლოგი კაბურდიაშვილის ინფორმაციით რაიონში 10-ით ინფიცირებული პირია, მათთან კონტაქტში მყოფი ადამიანები თვითიზოლაციაში არიან. ეპიდემიოლოგები კიდევ ერთხელ მოუწოდებენ მოქალაქეებს დაიცვან პირადი ჰიგიენა, სოციალური დისტანცია და გამოიყენონ პირბადე. გურჯაანის მუნიციპალიტეტში დღეის მდგომარეობით რამოდენიმე ათეული შემთხვევა გვაქვს კორონავირუსის ინფიცირების, რამოდენიმე ათეული ყავს თვითიზოლაციაში შესაბამისად და მაქსიმალურად ვცდილობ თითოეული კერის შესწავლას, მაქსიმალურად გამოკვლეულია თითოეული შემთხვევის კონტაქტები, ვაგრძელებ ჩვენ მუშაობას, რა თქმა უნდა, განსაკუთრებულ რეჟიმში და მზადვართ, რომ მაქსიმალურად თავიდან ავარიდოთ ჩვენს მუნიციპალიტეტს. კორონავირუსის შემთხვევა გამოვლინდა თელავის მუნიციპალიტეტის სოფელ ვარდისუბნის საბავშვო ბაღში. შუახნის ქალბატონი ბაღში დიასახლისად მუშაობდა, მასთან კონტაქტში მყოფი ყველა პირი თვითიზოლაციაშია. საბავშვო ბაღი კი დაკეტილია. დღეს საქართველოში კორონავირუსის რეკორდული რაოდენობა 1759 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. უწყებათა შორისმა საკოორდინაციო საბჭომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ თბილისში, ქუთაისსა და ბათუმში მოქალაქეებმა პირბადე გარე სივრცეში ჩატარონ.